დროს ხედავთ რომ კიევი სულ უფრო ინტენსიურად საუბრობს იმაზე რომ კარგია რომ შეიარაღებას აძლევს მას დასავლეთი თუმცა ეს უნდა მოხდეს უფრო სწრაფი ტემპებითო ყველა საერთაშორისო პლატფორმებზე ბოლო დღეების განმავლობაში სწორედ ამაზე საუბრობენ ისინი და ითხოვენ კონკრეტული შეიარაღების გადაცემას კონკრეტულად მათ ყველაზე მეტად ისინი ამბობენ რომ ჭირდებათ ბუნებრივია ჭირდებათ ის შეიარაღება რომელსაც აქამდე აწვდა დასავლეთი თუმცა ასევე ისინი ითხოვენ ტანკებს და ამასთან დაკავშირებით არის გარკვეული სხვადასხვაობა გვერდდება შეიარაღების ექსპერტი გიგაინაშვილი ეთერში რომელიც უფრო დაწვრილებით მოგვიყვება იმაზე თუ რა სახის შეიარაღებას ითხოვენ უკრაინაში და რატომ არის ეს სადავო დასავლეთში მადლობა პირველ რიგში რომ მომწანდით ჩვენთან გადაცემაში თავდაპირველად დავიწყოთ ლეოპარდის ტიპის ტანკების რომელსაც როგორც ვთქვით გერმანია აწარმოებს და გერმანიის თანხმობა ჭირდება სხვა ქვეყნებს იმისთვის რომ მიიღონ გადასცენეს შეიარაღება ეს არის ლეოპარდ 2 რომელზეც არის სწორედ საუბარი Leopard 2-ის ერთ-ერთი მოდიფიკაცია არის, აქ ორ სხვადასხვა მოდიფიკაციაზე არის საუბარი. Პირველი რაზეც იყო საუბარი, რაც ასე თუ ისე თითქმის დადასტურებულია, რომ გადაეცემა უკრაინას არის Leopard 2 A4PL-ი. Ეს არის სპეციალურად პოლონეთის შეიარაღებული ძალებისთვის მოდერნიზებული Leopard 2 A4-ის კონფიგურაცია, რომელიც გერმანულმა კომპანია Rheinmetall-მა და პოლონურმა სამხედრო სამრეწველო კომპლექსმა ერთობლივად შეიმუშავეს და შესაბამისად გერმანიის თანხმობა არის საჭირო რომ პოლონეთმა გადასცეს. აქ 14 ერთეულზე არის საუბარი, თუმცა იმდენად ძლიერი ტანკი არის რომ საკუთარი ასე ვთქვათ საბრძოლო პოტენციალით ბრძოლის ველზე ბევრად აღემატება იგივე ყველაზე თანამედროვე რუსულ ტანკს T-90 Emperor-ს, რომელიც ყველაზე ძლიერი ტანკია, რომელიც რუსებს ასე ვთქვათ შეიარაღებაში ყავთ საბრძოლო ქვედანაყოფებში. ერთი ასეული არის ეს 14 ტანკი ლეოპარდი, ეს 14 ტანკიანი ასეულები არის პოლონეთის არმიაში. საკმაოდ ძლიერი ძალა იქნება, თუ აი ასე ვთქვათ ასეულის შემადგენლობაში მოქმედებენ და არ დაიფანტებიან რაღაცა სხვა საფრთხეს. ის საშუალებას მისცემს უკრაინის არმიას საფრთხეს. მისცემს იმის საშუალებას, რომ ღამის ოპერაციები აწარმოონ ძალიან ასტერიას ტიპის პოლონური წარმოების ძალიან ძლიერი თერმული კამერა უყენია სითბოვიზორი ამ ტანკს მეტაურის პანორამული სამიზნე ეგრეთ წოდებული ჰანტერ კილერი რომელიც როგორც წესი რუსულ ტანკებზე არ არის ხოლმე ანუ პრაქტიკულად აი ღამის პირობებში იქნება ერთგვარი მონადირესავით ეს ტანკი რომელიც ბევრად უფრო შორი მანძილებიდან აღმოაჩენს რუსულ ტანკებს და გაანადგურებს უფრო ხარისხიანი და უფრო მეტი ჯავშან გამტონობის მქონე საბრძოლო მასალით როგორც არის გერმანული DM-63 ტიპის უკრაინული შეიარაღებული ძალების წარმოადგენლებს აქვთ პრაქტიკა რომ ეს ტანკი აქვთ სწავლებებზე სხვადასხვა სწავლებებზე ქონიათ შეხება რა თქმა უნდა უკრაინელ ტანკისტებს მათ შორის გერმანიაშიც ომამდე თუმცა ნუ პრაქტიკა ცოტა სხვა რაღაც არის პრაქტიკას მიიღებენ თუმცა ნულიდან არიწყებენ მეტნაკლებად ყველა ტანკი ყველა თანამედროვე ტანკი ერთი და იგივე პრინციპით მუშაობს თუმცა ნუ ეს რა თქმა უნდა ბევრად მაღალ ტექნოლოგიურია მაგრამ კარგ ტანკისტებს არ გაუჭირდებათ ამის ეთვისება ერთადერთი პრობლემა შეიძლება დავარქვათ რას პრობლემა არ იქნება ალბათ როგორც წესი საბჭოთა ტანკები არის სამკაციანები და საბჭოთა ტანკებს აქვს ავტომატური დამტენი ეს მეოთხე კაცი არ არის ასე ვთქვათ საჭირო. აი გერმანულ ტანკებში, ლეოპარდებში, ზოგადად დასავლურ ტანკების უმეტესობაში 4 კაციანი ეკიპაჟი არის. ანუ სტრუქტურული გადაწყობა მოუწევთ ერთგვარი სატანკო ეკიპაჟების ქვედანაყოფში. აბრამსის შესახებაც ვიდაკითხოთ, ეს არის ამერიკული წარმოების ტანკები, რომლებსაც ასევე ეთხოვს უკრაინა. რატომ არის ეს აზრთა სხვადასხვაობა და ჩვენ ვიცით, რომ სტრატეგიული პარტნიორია უკრაინის ამერიკა და პრინციპში ყველაზე მეტად შეიარაღებით სწორედ ამერიკა ამარაგებს და უჭერს მხარს უკრაინას. რატომ არის სათუო ეს საკითხი და რას გააკეთებს ამ ტიპის შეიარაღება უკრაინის არმიაში? ხო, იმ შემთხვევაში, აი როცა ლეოპარდების შემთხვევაში ხო, როცა რაღაც ძალიან მცირე რაოდენობებზეა ხო საუბარი, იქ 14 ერთეული პონტიდან კიდე რაღაც ნუ არც ისე დიდი რაოდენობა შეიძლება გერმანიამაც მიაწოდოს ლეოპარდორების, ამ შემთხვევაში აბრამსი არის ის ტანკი, რომელიც საკმარისზე მეტი ყავს შეერთებულ შტატებს მარაგებში დაკონსერვებულის, არა დაკონსერვებულის, რომ მიაწოდოს უკრაინას, მათ შორის საკმაოდ დიდი რაოდენობით არის ძველი მოდიფიკაციის MRT-ები 105 მმ-იანი ქვემეხი და ასევე საკმარისი რაოდენობა წავთ MRT აურები უკვე 120 მმ-იანი ქვემეხებით რაც ახლა აქ ხედავთ ეს აბრამსის ერთ-ერთი ყველაზე ბოლო მოდიფიკაცია არის დინამიური დაცვის კომპლექსი დახშურული აქტიური დაცვის კომპლექსებით პირდაპირ არის გათვლილი აი დასახლებულ პუნქტში ურბანულ და სუბურბანულ ზონაში ბრძოლისთვის აბრამსების გადაცემა პოლიტიკურის გარდა გარკვეულ ტექნიკურ პრობლემებსაც შეიცავს თავის მხრივ ძალიან ესეთი მძიმე ტანკი არის ნუ თანამედროვე კონფიგურაციებში იქ არის რაღაც გარკვეული საინჟინრო მიმართულებით არის გარკვეული შეზღუდვები ხიდებთან დაკავშირებით თუმცა ყველაფერი მოგვარებადია და
Savara Udvoro, Abraham Sepsac, mi-a spus, din Ucraina, simt, rog, anche visi sa ce roba, Abraham Sepsac, ulior, da, acum. Da, bolos, vidres, hotem, vze, gada, vidod, mi-da, kithot, obilatora, practica, și rog, Germania, NATO, Sarac, Evkoevana, zgada, sa leopard, de bida, America, Abraham Sepsac, gada, sa NATO, Sarac, Evkoevana, sta rodis, tu ga. Ar opilegi, tisini, ar opilegi. Irveli șem trevară, ce sunt ucrainești, ce sunt benavaze. Didi, madloba, ce ne-a hlașept, auze, macurebels, comentar, sturaganat, hades, ucrainești, ce e rebizgadat, ce maze, pentagon, și am comentar, ce e auze, și am de chise, vă dau bun de vizit, studia și de canva, ce sunt sau, pas, auze, am comentar, se trece. Abraham Sepsac დაკავშირებით მთავარი გამოწვევა მათი მომსახურება. Ეს ტანკი სპეციფიკური ტიპის საწვავს მოიხმარს. Ლეოპარდები და ჩელენჯერები კი სხვა ტიპის საწვავს. უკანასკნელი ორის მოვლა შედარებით მარტივია. Abraham Sepsac-ის მომსახურებისა და მომარაგების ფასის გათვალისწინებით მათი უკრაინისთვის მიწოდება ნაკლებად პრაგმატულია. Როგორც იცით, ჩვენ უკრაინულ მხარეს ჯავშან ტრანსპორტიორებს ვაწვდით. Ბევრი სახელმწიფო აწვდის უკრაინას შეიარაღებას. Ლეოპარდების მიწოდების საკითხი გერმანიის გადასაწყვეტია. Მათი სუვერენული გადაწყვეტილება რა სახის შეიარაღებას მიაწოდებს უკრაინას. Ჩვენ ყველა ზომას მიმართავთ უკრაინის დასახმარებლად. ლეოპარდის ტიპის ტანკები ბევრი სახელმწიფოს არსენალში მოიძებნება. ვფიქრობ, რომ თავდაცვის მდივნის მიზანია, რომ პარტნიორებთან თანამშრომლობის გზით უკრაინას რაც შეიძლება მეტი იარაღი მიეწოდოს. Სწორედ ამიტომ არის რამშტაინის სამხედრო ბაზაზე მიმდინარე შეხვედრა მნიშვნელოვანი. Ეს მერვე ამ სახის შეხვედრა. Როგორც წესი, ამ შეხვედრების შემდეგ სხვადასხვა სახელმწიფოს წარმომადგენლები უკრაინისათვის სამხედრო დახმარების ახალ დეტალებზე საუბრობენ და გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა ერთ-ერთი მათგანია, ვისაც უკრაინისთვის ლეოპარდის ტიპის ტანკების გადაცემა შეუძლია. Când moismine, teter și turagane, schades, Pentagon și Ucraina, tu șeiere, rebis, mico de baze, da, garda, am isat, restul, rezgamul, bașiram, ștai, bazaze, nihune, NATO, cevri, da, partneri, cu ne-a visat, armat, genlebi, da, sini, tau de sus, ministre, bim, želuben, sorit, želuben, Ucraina, tu șeiere, rebis, gada, ce maze, giga, inașuli. La ce antai, tatari, șeiere, rebis, experti, da, ramștai, și gamștai, bazaze, gamartuli, șehodri, șe de gebișe, se repromisa, urot, ragada, da, treista, rasmi, semses, Ucraina, armies. Nu ar da sulebulie și hodra, am abuzit un sat, inas ar gajer, da isra udonul obista și era rebisa hevovic, practic ulea ce guzlea, e ceau șansa tank oram sta ini buc odot, imit oro, am imar tu lebitari gansa cu trebuli accenti, ca gete buli, hoela zise de gamus ar ce virat saris. Tramet erte uli haimarse, mate bah, șerte buli state bidan, sa cum o titi țalari, Kuwaita sabzulu mankani vis mimartule pirulet abze 50 erte uli predilizai o saubari, predilari americul Kuwaita sabzulu mankana, Emori auri ODS modificația și ertet ulea zilei modificația are Bradley's, dar urmul dată nu a serte ulam de Gaizar, dar practic ulea dama serte ulit, și elba uri sami mecanizire bui batalionul sa ce urmașe zilor Ucraine Lebman, Orsmainz, Mohe, Europa. Da, imat aseve, oras urmul dată ertet uli M. Atasa și Dmeti Guardiani, este americul ulei armoi bis od Borbiliani, sunt tacticul ulei sadazorul mancanaris, oas cu șeiere, rebit complexe, bada, zalian, zlier, mancanaris, tu leba, tauis clasic, magali, gamolu, ba, usta, sakmau, ceti, tauis clasic, suisk, argi, džaușanista, sakmau, ti direu din uba, o să ameri America asta, Evri Smith unde bașe udzlia, ema ta sa șuid metebis, ema sa metebi da ema ta aser te udze meti, da, ai gansa cu trebuie taxa nici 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 Patriot is, ca Jaușan tehnic, ca Sarih, ema tumca, Patriot is erti bat aria ekne bașe, erti bușta de bine, mi-o de bulia, o gat scade bulia, ama si mati. Patriot is cade se mati, da, ca și eu, te-a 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 bunda o nebari. Hani Zahian rom, ceavi dau, Hani Zahian male ceava. Sau male ceava, upro male ceava, nu ceasului arunda jos. Sambat ariam de aria, suli zat zalian digitalari, sambat ariam, mi-o pro, turvagam șobiani bat aria ikneba es samve shertebul shtadebidan erti batarea erti batareas holandia miastvis da erti batareas germania gamoqops ukrainisvis ukve ukve zalian eseti seriozuli zala grodeba mitu mis gatolis imtro petrovti ari shori mokmedebis sazenito saraketo kompleksi da mis ase vtkat potentsiul sambiznebshi upro rusetdan nasruli svas khotibis prtosani da balistikuri raketebi unda shediodes nu rok shemtkhovashi shori saprani aparatebis sheulia chamoas martivot bolos kitkhabt იმ ამბებთან დაკავშირებით რა ინფორმაციაც გავრცელდა დღეს და გუშინ ევრონიუსმა გარდიანმაც გავრცელეს უკვე ეს ინფორმაცია და ამიტომ უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ არის დადასტურებული ფოტოები გავრცელდა რომ რუსეთის ადმინისტრაციული შენობების თავზე ამონტაჟებენ პანცირის საჰაერო თავდაცვის სისტემებსო და თქვენგან გვაინტერესებს რა სახის საჰაერო თავდაცვის სისტემაა ეს რისთვის გამოიყენება და რა პოტენციალი აქვს და რატომ შეიძლება ხდებოდეს ეს
ეს არის პანცირის ერთი, ეს არ არის მხოლოდ საზენიტო სარაკეტო კომპლექსი, ეს არის საზენიტო სარაკეტო საარტილერო კომპლექსი, ანუ 30 მმ-იანი საზენიტო ქვემეხებიც აქვს და აქვს ასევე რადიომართვადი რაკეტები. ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ საზენიტო სარაკეტო კომპლექსს ითვლება თავის კლასში რუსული წარმოების სისტემებიდან, რომელმაც მეტნაკლებად უკრაინაში ომის დროსაც და მანამდე დაფიქსირდა თითქოს რაღაც თეორიულ შემთხვევაში რომ აი სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტის დროსაც, თუმცა რაღაც მიზერული ის იყო, უფრო უკრაინაში მეტნაკლებად მოახერხა ჩამოყრა სხვადასხვა ზომის პატარა ძირგაბარტული უპილოტო საფრენი აპარატების და იყო ინფორმაცია თითქოს და GMLRS-ის ტიპის რაკეტების ჩამოყარა პანცირმა ეს ჰაიმარსებიდან ნასრული. ანუ ამაში არაფერი განსაკუთრებული არ არის, ტექნიკურად შემიძლია ვთქვა, რომ აი საპოლიგონო პირობებში პანცირის რადიომართულ რაკეტებს შეუძლია სიტყვაზე აი გრადის რაკეტები ჩამოყაროს. ეს არ არის მხოლოდ მარტივი პროცესი. ანუ ჩვენ შეგვიძლია ქონდეს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რუსეთი შეშობს, რომ უკრაინამ შეიძლება მიაღწიოს მოსკოვამდე და ამიტომ იცამცა. სარაკეტო საფრთხისგან თავის ფრთოსანი სხვადასხვა ტიპის ფრთოსანი რაკეტები და სიტყვაზე კამიკაზე დრონები ამათგან თავისას. აქ საინტერესო უფრო ის არის, რომ არსებობს პანცირის ასე ვთქვათ პრინციპი ვარიანტები, ესეთი მისაბმელი ვარიანტები არსებობს, რომელიც სტაციონალურად დასაყენებლად არის გაჩნილი. და ეს იარაღებია, რომლებიც გააჩნია ამჯერად უკრაინას იმისთვის, რომ ვთქვათ, თუ მოუნდა მოსკოვამდე მიღწევა, სხვა რა ტიპის იარაღია? სხვადასხვა ტიპის კამიკაძე დრონები, რომელიც არის გაცხადებული, რომ უკრაინის სამხედრო სამრეწველო კომპლექსმა მოახერხა ომის პირობებში 1000 კილომეტრზე მფრენი კამიკაძე დრონების პროექტირება წარმოება და უკვე ასე ვთქვათ საბრძოლო გამოცდებიც გაიარეს უკვე ამ დრონებმა, უფრო ამისიაშინიათ.